საარჩევნო კამპანიის ფარგლებში ნაციონალური მოძრაობის საბურთალოს მაჟორიტარობის კანდიდატმა და პარტიის თბილისის ორგანიზაციის თავმჯდომარემ ვაკე საბურთალოს დამაკავშირებელი გვირაბი დაათვალიერეს და ქალაქის ინფრასტრუქტურის განვითარების მნიშვნელობაზე ისაუბრეს. იყალთოს გვირაბი ექსპლუატაციაში სექტემბრიდან შევა, რაც ვაკისა და საბურთალოს მიმართულებით ავტომანქანების მოძრაობას გაამართლებს. თავარი იქნება, რომ ერთობლივ მუშაობის შემდეგ კიდევ უფრო მეტი სიკეთეთა სარგებელი მოუტანოთ საბურთალოს. ტოლიძე, ბახტრიონი, ხილიანი და მათთვის ეს ღვირაბი, ისე როგორც მთელი თბილისისთვის, იქნება აი ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი საბურთალოს მშენებლობას, რომელსაც ახდენები ძირითადად აწუხებ შენარჩუნდეს რეკრეაციული ფუნქცია. საკრებულომ უკვე მიიღო დადგენილება იპოდრომის მთელი ტერიტორია იქნება რეკრეაციული ფუნქციის. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ იქ არანაირი არაფრის მშენებლობა არ შეიძლება. ქალაქის ამ ნაწილში ვიღებთ ორ დიდ პარკს. ერთი არის მზიური ზოოპარკი, ანუ ვერეს ხეობა და მეორე თვითონ იპოდრომი. ეფექტური საშუალება სახელმწიფოს მხრიდან არის ინფრასტრუქტურაში ფულის ჩადება, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურის განვითარება ცალკე ინფრასტრუქტურა რჩება და მეორე და მნიშვნელოვანი არის ის, რომ ქმნი სამუშაო ადგილებს. გვირაბის დათვალიერების შემდეგ კი გიგი უგულავამ და ანდრია ურუშაძემ უკვე სამკორნალო ცენტრ მედკაპიტალში გადაინაცვლეს და იქ დასაქმებულ მედპერსონალს შეხვდნენ. ეკრემთან საუბრისას ნაციონალური მოძრაობის საბურთალოს რაიონის მაჟორიტარობის კანდიდატმა დაზღვევის მნიშვნელობასა და ჯანდაცვის ხელმისაწვდომობაზე გაამახვილა ყურადღება. არის საზრუნავი სანდროსის, ევრო როგორც თითოეული ჩვენთაგანის მომდევნო წლებში იქნება ჯანდაცვის ხელმისაწვდომობის ბოლომდე უზრუნველყოფა ყველა მოქალაქის. 1 სექტემბრიდან ყოველი მეორე თბილისელი იქნება დაზღვეული, მაგრამ ჩვენი ამოცანაა საბოლოო ჯამში თითოეული მოქალაქე ყველა ოჯახმა მიიღოს დაზღვევა. ჩვენი გული კივილი არის ჩვენ ექიმებს, ჩვენი ხელფასი არის. უნდა გაიზარდოს ხელფასებიც პროპორციულად, იმიტომ რომ დატვირთვა გაიზრდება. ამავე დროს ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ის სადაზღვევო პოლისი არ იყოს ფარატინა ქაღალდი. მთელი ეს სისტემა ეწყობა იმისთვის, რომ პაციენტმა ნახოს კონკრეტული სარგებელი. დღეს შესაძლებელია ბევრი კაპიტალური ინვესტიცია კეთდეს, მაგრამ თავარი ინვესტიცია არის ადამიანებში, მათ ცოდნაში, მათ გამოცდილებაში. თუ კვალიფიციური ექიმი, რომელიც პაციენტი მიდის, ეს არის თავარი ღირებულება და ფასეულობა ნებისმიერ სამეცნიერო დაწესებულებაში. ეს არის პირველი ნაბიჯები, რასაც ვაკეთებ ხოლოდ და ადამიანების თხოვნაც ეგ არის, რომ ბოლომდე მივიყვანოთ ის რეფორმა, რომ თითოეულ ოჯახმა, ადამიანმა ისარგებლოს იმითი, რაც ხდება ჯანდაცვაში და რაც ხდება ქვეყანაში. თითოეული თბილისელის და საბურთალოელის ინტერესიდან გამომდინარე ვამბობ, უფრო მეტი პროფესიონალი ჯანდაცვასთან, ჯანდაცვის საკითხებთან ახლო მდგომი ადამიანი უნდა იყოს პარლამენტში. მომდევნო 4 წელიწადი იქნება მთლიანად მთელი ჯანდაცვის რეფორმის დასრულების და ჯანდაცვა ყველას საკითხის უზრუნველყოფის 4 წლეულ. ჩვენ ვართ სწორ გზაზე და დარწმუნებული ვარ, კომპეტენტური ადამიანები პარლამენტში არასდროს არ გადაუხოვენ ამ გზიდან. ამას მე სრული პასუხისგებლობით ვამბობ, იმიტომ რომ ყველას კარგად გვახსოვს საიდან მოვდივართ და ყველამ კარგად ვიცით, რომ არასდროს არც ერთ ადამიანს ძალიან მცირე გამონაკლისის გარდა არ უნდა უკან დაბრუნება. მოგვიანებით გიგი უგულავა და საბურთალოს მაჟორიტარობის კანდიდატი ზემოვეძიში მოტოციკლეტების მცირე საწარმოს ეწვინენ, რომელიც უკვე რამდენიმე წელია ინტენსიურად მუშაობს და წლის განმავლობაში აქ ათეულობით მოტოციკლეტს აწყობენ. საწარმოში ამჟამად 15-მდე ადამიანია დასაქმებული. მაჟორიტარობის კანდიდატმა სახელმწიფოს მიერ პროფსასწავლებლების დაფინანსების აუცილებლობაზე ისაუბრა, რაც მისი თქმით ახალი სამუშაო ადგილების შექმნის რეალურ შესაძლებლობას იძლევა. ჩვენი ამოცანა გრძელვადიანი სამუშაო ადგილების შექმნის ბევრ ასეთ ნიჭიერ ადამიანს ჰქონდა შესაძლებლობა თავისი პატარა ხელსაქმე გააკეთოს. პროფსასწავლებლები იმიტომ კეთდება, რომ ხელსაქმე ისწავლოს ადამიანს. სახელმწიფომ არ უნდა დაიშუროს თანხა, რომ ნებისმიერ ხა თქვა ვიღაცას რომ მოუნდეს ეს ამის მექანიკის სწავლა, ისწავლის და მაგათ გაიზდება მოთხოვნა, უფრო მეტი დამხმარე გეყოლება ჯამში. სამნი მუშაო შეიძლება მერე 10 კაცი გახდეს. აი ესე სამომხმარებლო დონეზე ბევრი რამის გაკეთება შეიძლება, თუ ადამიანს მივცემთ აი ამ სწავლის შესაძლებლობას.